Pirveli kitva asetia Georgi Sanayas qvelobaze tsikhistavis versia 2018 წელსაც და ახლაც იყო ასეთი რომ დამკვეთები იყვნენ შინაგან საქმეთა ministris მაშინდელი ministris კახა თარგამაძის მოადგილე კახა ბაკურიძე და კახეთის პოლიციის იმდროინდელი ხელმძღვანელი თამას თამაზაშვილი გავიდა 3 წელი რა გააკეთა გამოძიებამ ეს თემა დღესაც აქტუალურია და საინტერესოა ვინ დაკითხეთ ვინ არა და საერთოდ რა დასტურდება იმ განცხადებებიდან რა ჩვენ მოვისმინეთ როგორც თქვენთვის ცნობილია, მიმდინარე წლის 28 იანვარს ერთ-ერთი მედია საშუალების ეთერში მოვისმინეთ კონსტანტინე ციხისთავის ინფორმაცია გიორგი სანაიას მკვლობასთან დაკავშირებით და ეს გარკვეულწილად შეფასდა როგორც ექსკლუზიური ინფორმაცია, თუმცა ფაქტი ამგვარი ინფორმაციის შესაძლებლობისა კონსტანტინე ციხისთავის მიერ ნამდვილად არ წარმოადგენდა სიახლეს საქართველოს პროკურატურისთვის, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ჯერ კიდევ 2018 წლის თებერვალში კონსტანტინე ციხისთავმა ერთ-ერთ მედია საშუალებებში ზუსტად იგივე ანალოგიური შინაარსის ინფორმაცია გააჟღერა და სწორედ ამ ინფორმაციის საფუძველზე გენერალურ პროკურატურაში განახლდა გამოძიება გიორგი სანაიას მკვლელობის სისხლის სამართლის საქმეზე. პირველ რიგში მოხდა ბუნებრივია იმ სისხლის სამართლის საქმის გამოთხოვა, რომელიც 2001 წელს წარმოებდა გიორგი სანაიას მკვლელობის ფაქტზე. Ușualot, canhorțiel, dar arăt, i-a gamuzie, bomokmeteba, ilorik și unda arinișno salbat, ojahist eurebis, kerzot, Georgi Sana este, misua Hosana este, misime ucris, gamukit, harac, gamuzie, bis, canahlebul, gamuzie, bis, pirulet, abze, canhorțiel, da, da, mat condat, sulișe, sadze, globa, is informația, rac, mat, held, ca, cindat, Georgi Sana este, globa, standa, ca, șirebit, isever, records. შესაძლო ვერსიები მათ ხელთარსებული ზოგადად ინფორმაცია მიეწოდებინა გამოძიებისათვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გამოძიების მიერ ჩატარდა არაერთი საგამოძიება მოქმედება. ამასთან ერთად ხედველობაში არის მისაღები, რომ მათ გამოძიების საწყის ეტაპზევე ჰქონდათ სრული შესაძლებლობა გაცნობოდნენ სისხლის სამართლის საქმის მასარგებს და გამოძიების საწყის ეტაპზე მათ ისარგებლეს კიდევაც ამ უფლებებით. შესაბამისად პროკურატურა გამოძიების მთელი ეტაპის განმავლობაში გამოთქვამდა მზადყოფნას გარდაცვლის ოჯახთან თანამშრომლობისა და მათ ნებისმიერ დროს ჰქონდათ შესაძლებლობა გაცნობოდნენ სისხლის სამართლის საქმეს გამოეთქვათ საკუთარი მოსაზრებები. რაც შეეხება უშუალოდ კონსტანტინე ციხისთავს, ბუნებრივია განხორციელდა გამოძიების ეტაპზე მისი დაკითხვა, მიუხედავად იმისა, რომ მისივე თქვით ინფორმაციას ფლობდა გიორგი სანაიას მკვლობასთან დაკავშირებით 17 წლის განმავლობაში, ანუ 2001 წლიდან 2018 წლამდე, მას სამართალდამცავ ორგანოებში არ განუცხადებია ამგვარი ფაქტის შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ მის ინფორმაციაში ნამდვილად არ შეინიშნებოდა დეტალიზაცია და კონკრეტიკა ბევრ შეხვედრასთან, ფაქტებთან, თარიღებთან დაკავშირებით, მისი ჩვენება იყო ბუნდოვანი. გამოძიების ეტაპზე ჩატარდა ყველა ის საგამოძიებო მოქმედება, რაც მის მიერ მოწოდებული ინფორმაციის გადმოცემას ისახავდა მიზნად და ზოგადად მისი ჩვენება კონკრეტულად შეიძლება და მან დაასახელა რამდენიმე გვარი ეს ადამიანები თუ დაიკითხნენ და რაც თავი ჩვენ გვაინტერესებს მისი ვერსიიდან რაიმე თუ დადასტურდა, აი რომელიმე ხაზი თუ აღმოჩნდა სარწმუნო. Კი ბატონო, კონსტანტინე ციხისთავის ჩვენება ჩვენ შეგვიძლია პირობითად დავყოთ ორ ნაწილად. ერთი ნაწილი, რომელიც ეხება გიორგი სანაიას მკვლობის დაგეგმვას და მის შესრულებას და მეორე ნაწილი, რომელიც უკავშირდება ვერსიას. რაც შეეხება პირველ ნაწილს, თქვენთვის ასევე არის ცნობილი, რომ კონსტანტინე ციხისთავის მიერ გაჟღერებული ინფორმაციის თანახმად მკვლობის დაგეგმვა მოხდა მაღალჩინოსნების მიერ შინაგან საქმეთა სამინისტროსი და ეს უშუალოდ აღსრულებულ იქნა გულისხმობ გიორგი სანაიას მკვლობას მეულოდ იგივე შოთა ჭიჭიაშვილის მიერ. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ სამივე ეს ადამიანი გამოიკითხა, უგულისხმობ როგორც კახა ბაკურაძეს, რომელიც დასახელებულია კონსტანტინე ციხისთავის მიერ მის ჩვენებაში და რომელსაც იმ პერიოდში ეკავა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის თანამდებობა, ისევე როგორც თამას თამაზაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროსი. ორივე ამ ადამიანმა უარყო რაიმე ტიპის შეხვედრის გამართვა, მით უმეტეს რაიმე სახის კავშირი გიორგი სანაიას მკვლობასთან ან მის მომზადებასთან. განსაკუთრებით ალბათ საგულისხმო არის კონსტანტინე ციხისთავის ჩვენებაში მევლუდ იგივე შოთა ჭიჭიაშვილის როლი, იმიტომ რომ მის მიერ გაჟღერებული ინფორმაციის თანახმად ეს პიროვნება არის ცენტრალური ფიგურა აი ამ ერთიანი დანაშაულებრივი გეგმისა. ჩვენ გამოძიების ეტაპზე დისტანციურად გამოვკითხეთ შოთა ჭიჭიაშვილი, რომელმაც უარყო კატეგორიულად მისი რაიმე შემხებლობა
Gheorghi Sanaias, Mkrolobi Sakmi, și acum e punebrivi a ceen, misim a ceori, sam informații scadam, mutumim bismisnit, carcoul informația moviciet, da dat ginda, rom, Gheorghi Sanaias, Mkrolobi Stroisatuis, șotaci și așuri sa cartulus teritoriaze, sa irto darim copeboda. Amas, sa archivă monace nevzeta, procuratura, srom documentura, da stur de bai, srom ci așuri imdros, are, o sa cartulus și. Tu ești ubraud informația. Rogoșt cu entuis. Rogoșt cu entuis nobilia, oriata sertitlis, odsta eks, ivlis, mohta, Gheorghi Sanaias, Mkrolobi. Ce mi e sa archivo masale bidan, dat genili knarom, șota ce ce ia șuma, sa cartfelos teritoria datova, Mkrolobi de ertit vitadre. Anu oriata sertitlis, ivnisi. Ta sa cartfelos teritoria ze da brundam, hod oriata sotritlis. Ianuarie. Și răz nișnăv simăsrom Constantine Tsihistavis versiași, დასახელებული ცენტრალური ფიგურა Gheorghi Sanaias Mkrolobi ușualo შემსრულებელი მისი ვეთქმით შოთა ჭიჭიაშვილი ფიზიკურად ამ დანაშაულს ვერ ჩაიდენ და იმიტომ რომ საერთოდ არ იმყოფებოდა საქართველოს ტერიტორიაზე. Შესაბამისად ამ ნაწილში შეგვიძლია ვითქვათ რომ მისი ჩვენება ნამდვილად არ არის სარწმუნო. Მოპოვებული ინფორმაცია დასტურდება რომ მან 29 ივნისს დატოვა საქართველოს ტერიტორია იმყოფებოდა საზღვარგარეთ და მხოლოდ 2004 წლის იანვარში დაბრუნდა საქართველოს ტერიტორიაზე. Ai am versia standa ușet, tu când am ucide bule barogori, iar ai hrivtu dastur de bai su varianti. Nu, როგორც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, ჯერ კიდევ 2010 წელს მიმდინარე გამოძიების ფარგლებში, როდესაც მოხდა გრიგოლ ხურცილავას დაკავება, შემდგომში სასამართლოში საქმის განხილვის დროს მან აღიარა დანაშაული და ამისთვის მას დაედომს ჩაორდება სასამართლოს მიერ. Მას შემდეგ, რაც მან მოიხადა საჭირო, განთავისუფლდა საპატიმრო დაწესებულებიდან და მას შემდგომ, რაც განახლდა გამოძიება, ბუნებრივია პირველ რიგში მოხდა გრიგოლ ხურცილავას ხელახლა გამოკითხვა. Grigol Hurtslavam, da, da, stura, misi poziția, kerzot, aghiareba, Gheorghi Sanaias, Mkrolobi, man, aghiara, gaimeura, misi aghiare, biti, ce ne barom, nanduat, isari, sușo, dam, da, nașaulis, gama, hurtsile, pe isari, records, camoriț, hakuela, scoașe, sazlo, versi, isari, se baba, macioris, Parglepsi, media sexuală, bebit, schoada, schopire, bismir, cel de poda, araerti, versia Gheorghi Sanaias, șesadlo, colelobisa, pune privia gargoului versie, bi actualul radgani, hileboda, media sexuală, bebit, da, pune privia, șepa se vasta, e cam de baraes versie, bi macioris, canahlebuli, gamozie, bis parglepsi, am versie, pșori, șeiz le bari, nici nu smagalizatus, egrez odebuli video, caset, izgada, cemis, care moe, bebit, se vregorți, schvașe, sazlo, pirisar, se boba, bina, și Takarguli gasare, bis tu etertimoți mișcune, bis. Modi detaliu razgau, poate mașina am sac, simitor, magalitat, saubari, imaz video casetaze, are concretul pirtan dacă și rebitrom, ele ne te dorazem gada sa mas caseta. Am tu al sa zrisit, ragar cu ea gamodzie, ba manu caseta, ar se bubda tu, ar se bubda, trebuie de ugea, am tkicep, stroi caseta. N-am dula dar izda, mize zi, stori dezgahta, am colelobis. Iba tona în versie pșori, scola zia se utcat dominant, ori versie biat smet na kleba dacti urat gani hilebo da sa zugat uiba și hostor dos ori versie, homaru ca și de boda, esm Mkrolobi video ca se tiska da se mi sa kit stame ore homari ho, da na șa uligan hurțile buli scoa piris mier, da ara Grigol Hurtsilavas mier, da rogorc Constantine Tsihistavi ambos mișcioneva și homara iho man, tavis tavzi, asa utcat am da na șa uli chatena. Pirul alic și unda agnișnă strom, Constantine Tsihistavis mier, da sa helepuli absolut, vad hoela gare moe ba, მიჩვენებას თუ მედია საშუალებაში გაჟღერებული ინფორმაციისას გადამოწმებას დაექვემდებარა გამოძიების მიერ და ამ ეტაპზე რაიმე სარწმუნო მტკიცებულება რომელიც დაამდასტურებდა რომელიმე ავერსიის სისწორეს
იმ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად, რომლითაც მოხდა კონსტანტინე ციხითავის ჩვენების გადამოწმება, ბუნებრივია არ დასტურდება იმ გარანტიებს. მათ შორის ხურცილავას თანამშრომლობა ხელისუფლებასთან, ძალოვან უწყებებთან, ესეც გადამოწმდა, რომელსაც არ ქონია კავშირი და არც ერთ ეტაპზე რაიმე ტიპის დავალების შემსრულებელი არ იყო? Კი ბატონო, რაც შეეხება უშუალოდ გრიგოლ ხურცილავას მონაწილეობას ამ დანაშაულებრივ ასე ვთქვათ ქმედებაში, ფაქტი იმისა, რომ გიორგი სანაია ჯერ კიდევ 25 ივლისის ღამის საათებში, შემდგომში 26 ივლისს იმყოფებოდა გრიგოლ ხურცილავასთან ერთად და სხვა რომელიმე პირი, ასე ვთქვათ, მათი ამ ერთად ყოფნის პერიოდში მათთან ერთად არ იყო ისევ, როგორც არ იმყოფებოდა ბინაში, დადასტურებული არის მათ შორის 2001 წელს ნაწარმოები გამოძიების დროს თავად გიორგი სანაიას მეგობრების და მისი კოლეგების ჩვენებიდან, ისევ როგორც ნეიტრალური მოწმეთა ჩვენებიდან, რომლებიც ადასტურებენ მხოლოდ ამ ორი ადამიანის, ასე ვთქვათ, ყოფნას. რაც შეეხება ყველა სხვა შესაძლო ვერსია გიორგი სანაიას მკლობის დაგეგმვის თუ შოთა ჭიჭიაშვილის მასში მონაწილეობის თაობაზე, ამ ეტაპზე, როგორც აღნიშნე, ჩატარებული გამოძიებით, მათ შორის შოთა ჭიჭიაშვილის შესახებ მოპოვებული ინფორმაციით, დასტურდება, რომ ამგვარი სცენარი ფიზიკურად ვერ იარსებებდა, იმის გათვალისწინებით, რომ ის ამ დანაშაულებრივ ქმედებაში საქართველოს ტერიტორიაზე არ ყოფნის გამო მონაწილეობას ვერ მიიღებდა. რაც შეეხება ეგრეთ წოდებული ვიდეო კასეტის გადაცემის გარემოებებს, კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად კონსტანტინე ციხისთავის ჩვენება არ არის ინფორმატიული მაგალითისათვის ნივთიერ მტკიცებულებებთან ან სხვა რაიმე მატერიალურ მტკიცებულებებთან მიმართებით. ის უბრალოდ უფთითებს ზოგად შეხვედრებს კონკრეტულ პირებს, რომელთა გამოკითხვა მოხდა სრულად, აბსოლუტურად ყველა პირი, ვიზედაც ისაუბრობდა გაჟღერებულ ინფორმაციაში, განახლებული გამოძიების ფარგლებში გამოიკითხა ხელახლა და მათი ჩვენებებით არ დასტურდება რაიმე სახის შემხებლობა გიორგი სანაიას კვლობასთან. შესაბამისად, შეიძლება ამ ეტაპისათვის ითქვას, რომ რაიმე სარწმუნო მტკიცებულება, რომლითაც შესაძლებელი იქნებოდა რომელიმე ამ ვერსიის დადასტურებულად მიიჩნევა ან სხვა რომელიმე კონკრეტული პირის მონაწილეობის თაობაზე ინფორმაციის მოპოვება კონსტანტინე ციხისთავის ჩვენებაში, ისევე როგორც მისი გადამოწმების შედეგად ჩატარებულ საგამოძიებო მოქმედებებში არ გამოკვეთილა. ბატონო ამირან, ერთია რომ ეხა მაგალითად ჩემთვისაც სიახლე იყო, რომ როდესაც ამბობთ, რომ ჭიჭიაშვილი არ იმყოფებოდა იმ დროს საქართველოში, მაგრამ თქვენ ჰქონდათ ოჯახთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ ოჯახი ყოველთვის ამბობდა, რომ გამოძიებას 2018 წლის შემდეგ, როდესაც პირველად გაჟღერდა ეს ფაქტი, ფაქტობრივად რამდენჯერმე ჰქონდათ შეხება და ამის შემდგომ ფაქტობრივად კონტაქტი არ ყოფილა თქვენთან. აცნობეთ ოჯახს ეს დეტალები, როდის ეკონტაქტეთ? მათ იციან საერთოდ? ჯერ კიდევ განახლებული. ან ბოდიში დავასრულებ ბარემ, რომ ან დოკუმენტურად აჩვენეთ, რომ ეს ადამიანი ნამდვილად არ ყოფილა იმ დროს საქართველოში? ჯერ კიდევ განახლებული გამოძიების დაწყებისთანავე პირველ ეტაპზე გიორგი სანაიას ძმა სვახო სანაიას, ისევ როგორც მის მეუღლეს, შეეთავაზათ გაცნობოდნენ სისხლის სამართლის საქმის მასალებს, გამოეთქვათ ნებისმიერი მოსაზრება, მოეწოდებინათ გამოძიებისათვის ნებისმიერი ინფორმაცია, რაც ხელს შეუწყობდა განახლებული გამოძიების ფარგლებში კონკრეტული გარემოებების დადგენას. მოხდა ორივე მათგანის გამოკითხვა, მათ ისაუბრეს მათ ხელთ არსებულ ინფორმაციაზე, შესაძლო ვერსიებზე, რომლებიც მათ გააჩნდათ და ამ გამოკითხვის დროს მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გამოძიების მიერ ჩატარდა არაერთი საგამოძიებო მოქმედება. რაც შეეხება სისხლის სამართლის საქმის მასალების გაცნობას, როგორც აღნიშნე, მათ ისარგებლეს ამ უფლებით გაეცნეს სისხლის სამართლის საქმის მასალებს და ჩვენ გამოძიების საწყისი ეტაპიდან დღემდე ყოველთვის გამოვთქვამდით მზადყოფნას. ისინი ჩართულიყვნენ სისხლის სამართლის საქმეში, გაცნობოდნენ დამატებით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად, შედეგებს გამოეთქვათ საკუთარი მოსაზრებები მიმდინარე გამოძიებასთან მიმართებით და ჩვენ ბუნებრივია დღესაც მზად ვართ უზრუნველყოთ ოჯახის ჩართულობა ამ განახლებული გამოძიების ფარგლებში და მოვისმინოთ მათი ნებისმიერი მოსაზრება თუ წინადადება განსახორციელებელ გამოძიებასთან მიმართებით. ბატონო ამირან, მოდით მოტივზე ვილაპარაკოთ უფრო დეტალურად, იმიტომ რომ პრინციპში ოჯახსაც სწორედ მოტივთან დაკავშირებით აქვს ეჭვი, რადგან მათ მიაჩნიათ, რომ ეს პოლიტიკური მკვლელობა იყო და სწორედ აი ამ კითხვას არ გაეცა პასუხი პირველ რიგში. ესე იგი, ჩვენ გვახსოვს, რომ მაშინდელი თბილისის პოლიციის სამართლოს უფროსი სოსო ალავიძე ამბობდა, რომ არსებობდა ესეთი ვერსია, რომ ეს იყო პოლიტიკურად მოტივირებული დანაშაული, რომ ძალოვან უწყებას ჰქონდა ინფორმაცია, რომ იგეგმებოდა ცნობილი ადამიანის მკვლელობა სწორედ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მღელვარების გამოწვევის მიზნით.
ქვეყანაში. Აი ამ ვერსიასთან დაკავშირებით თქვენ რა მოსაზრება გაქვთ და თუ მიყევით სწორედ აი ამ მიმართულებას გამოძიების დროს? Კი ბატონო, სოსვალავიძე იმ პერიოდში წარმოადგენდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალ ჩინოსანს, საჯაროდაც აქვს დაფიქსირებული საკუთარი პოზიცია იმ პოლიტიკურ, ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ ვერსიასთან დაკავშირებით. ბუნებრივია, განახლებული გამოძიების ფარგლებში მოხდა მისი გამოკითხვა. Მან ისაუბრა საკუთარ მოსაზრებებზე, შეფასებებზე, საკუთარ ხედვებზე იმ პოლიტიკური პროცესების გაანალიზებისა, რასაც იმ პერიოდში ჰქონდა ადგილი, თუმცა მისი მხრიდან გამოძიებისათვის რაიმე კონკრეტული ინფორმაციის მოწოდება ამ ვერსიებთან დაკავშირებით არ მომხდარა. Რა შესაბამისად, მან როგორც განმარტა უშუალოდ მისი გამოკითხვის დროს, ეს არის მხოლოდ მისი შეფასება, რაც ეყრდნობა მის მიერ პოლიტიკური ვითარების, იმ პერიოდში არსებული პოლიტიკური ვითარების ანალიზს. Და ბუნებრივია, გამოძიებისათვის მნიშვნელოვანი არის კონკრეტულ ფაქტებთან მიმართებით ინფორმაციის მოსმენა, ინფორმაციის მოპოვება. ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება ჰქონდეს შეხედულება მათ შორის პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით, თუმცა ეს ვერ დაედება გამოძიების ეტაპზე რაღაცა გარემოებების სარწმუნოდ მიჩნევას საფუძვლად. A გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ ახლა საინტერესოა, ანუ ამ ეტაპზე გამოძიების პროცესში რა ხდება, როგორ გრძელდება საერთოდ, რამე საგამოძიებო მოქმედება ტარდება, არ ტარდება, საქმე იხურება თუ საერთოდ საითმიდის, ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენ არ მოგვისმენია დიდი ხანია ამ თემაზე არანაირი განცხადება და არ ვიცით შესაბამისად როგორი მსვლელობა აქვს საქმეს. Și ბატონო, განახლების მომენტიდან გამოძიებას, ვთქვათ, ინტენსიურ რეჟიმში წარიმართა და მაქსიმალურად შევეცადეთ ყველა იმ საგამოძიებო მოქმედების ჩატარებას, რისი ჩატარებაც ობიექტური სურათიდან გამომდინარე შესაძლებელია. გულისხმობ იმ გარემოებას, რომ კვლობა განხორციელებული არის 17 წლის წინ. ჩვენ გამოძიებას დღის მდგომარეობით ვაგრძელებთ. Არის გარკვეული საგამოძიებო მოქმედებები, რომელთა ჩატარება ჩვენ დაგეგმილი გვაქვს და ბუნებრივი ამაზე ჩვენ ამ ეტაპისათვის დეტალურად ვერ ვისაუბრებთ. Და მას შემდგომ, რაც მოხდება ამ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება, მათი ჩატარების შედეგად მიღებული ინფორმაციის გაანალიზების საფუძველზე დაიგეგმება ან შემდგომი საგამოძიებო მოქმედებები, ან მოხდება ასე ვთქვათ საქმეში არსებული მტკიცებულებების შეფასება. ბუნებრივია, ჩვენ დეტალებს არ გთხოვთ, უბრალოდ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, აი ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ელოდებით თუ არა რაიმე გარღვევას, იმიტომ რომ პრინციპში ამ წლების განმავლობაში საზოგადოება ადევნებს ინტერესით თვალს ამ თემას, ესე იგი წინა ხელისუფლებას არ გადაუხედი ამ საქმისთვის, ესეც უნდა ითქვას, და სააკაშვილის მმართველობის დროს ოჯახის ეჭვებსა და კითხვებზე არანაირი პასუხი არ ყოფილა. აი ახლა ამ ახალ გამოძიებაში თუ შეიძლება რომ რაიმე ახალი და მნიშვნელოვანი დაიდოს? Გამოძიების მიზანი პირველ რიგში იყო კითხვას გაცემულიყო პასუხი, ყველა ის ვერსია, რაც არსებობდა, ყველა ვერსია შესწავლილიყო, ყველა ის შეკითხვა, რაც გამოძიების ეტაპზე შეიძლება დაეყენებინა მათ შორის ოჯახს, გავრცელებულიყო საჯაროდ, გადამოწმებულიყო და ამ კითხვებს გაეცეს პასუხი. ბუნებრივია, საგამოძიებო მოქმედებები ტარდება იმ მიზნით, რომ მომავალში გამოძიება იმედოვნებს მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოპოვებას, ეს ზოგადად ყველა სისხლის სამართლის საქმეზე ამგვარი მოლოდინებით, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს გამოძიება. გარკვეული საგამოძიება მოქმედებები, როგორც აღნიშნე, იგეგმება. ვფიქრობთ გარკვეული გამოძიებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოპოვებას, თუმცა რა სახის იქნება ეს ინფორმაცია და რამდენად წაადგება გამოძიებას მნიშვნელოვან სამართლებრივ შეფასებებში, ეს ბუნებრივია მომავლის საკითხია და ალბათ უნდა დაველოდოთ აი ამ მომავალში ჩასატარებელი საგამოძიებო მოქმედებების შედეგი. Და ბოლოს, სანამ დაგემშვიდობებით, უბრალოდ თქვენ აღნიშნეთ, რომ ოჯახის წევრებსაც შევთავაზეთ და კიდევ თავაზობთ, ანუ რა ფორმით იქნებიან ჩართულები, ეს არის საინტერესო, და დაგემშვიდობებით. Კი ბატონო, საწყის ეტაპზევე იყო ოჯახის წევრებთან კომუნიკაცია, ისინი იყვნენ დაბარებულები გენერალურ პროკურატურაში, მოხდა მათი გამოკითხვა, მოხდა მათთვის სისხლის სამართლის საქმის მასალების გაცნობა, მათ ამუფლებით ისარგებლეს, ამის თაობაზე დოკუმენტიც არის შესაბამისი შედგენილი და ნებისმიერი ეტაპზე ჩვენ კიდევ ერთხელ მზადყოფნას გამოვთქვამთ ნებისმიერ ფორმატში მათთან ურთიერთობის, კომუნიკაციის, მათთვის ინფორმაციის მიწოდების თუ მათთვის სისხლის სამართლის საქმის მასალების გაცნობის შესაძლებლობის მიცემისა. ურთიერთობის და კომუნიკაციის კუთხით ნამდვილად პროკურატურის მხრიდან არანაირი ხარვეზი და შეფერხება არ ყოფილა და ჩვენ ყოველთვის მზად ვართ უზრუნველყოთ მათი სამართლებრივი უფლებების რეალიზაცია გამოძიების ეტაპზე. მადლობა საინტერესო ინფორმაციებისთვის. ამირან გულუაშვილი პროკურორი იყო ჩვენი სტუმარი.